განვაგრძობთ, განვაგრძობთ საუბარს. Და მე მოკლედ გესაუბრები თემ ძირითად მეთოდოლოგიურ მიდგომებზე, რაც რაზეც თქვა დისციპლინა დგას. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი განსხვავება არ არის ბუნებრივია პოლიტიკური მეცნიერების სხვა მიმართულებებსა და საერთაშორისო ურთიერთობებს შორის. ორი ეს თქვა საბაზისო მიდგომა, რაოდენობრივი და თვისებრივი მიდგომები არის, ეს არის ორი ძირითადი საბაზისო მიდგომა, და ასევე ხშირად ბოლო პერიოდში განსაკუთრებით შესამჩნევი ხდება იმ რაოდენობრივი და თვისებრივი მიდგომების სინთეზი. საინტერესოა ერთი ესე ტენდენცია, რომელიც შეინიშნება, ასე ვთქვათ, ცალკეულ უნივერსიტეტებში, საერთაშორისო ურთიერთობების სამეცნიერო საზოგადოებებში, ცალკეულ სამეცნიერო საზოგადოებებში, მაგალითად მიჩნეული არის, რომ ამერიკული სამეცნიერო საზოგადოება ბევრად უფრო არის ორიენტირებული რაოდენობრივი მიდგომების გამოყენებაზე, ვიდრე თქვათ მისი ევროპული, ესე ვთქვათ, მისი ევროპული ნაწილი, და ზოგადად თვლიან, რომ ამერიკული სამეცნიერო საზოგადოება და განსაკუთრებით აი ესე ვთქვათ ჟურნალების და ერთ-ერთი ისეთ ინდიკატორი იმის შეფასების, თუ მეთოდოლოგიურად როგორი ორიენტაცია აქვს სამეცნიერო საზოგადოებას, არის ისეთ ჟურნალებში გამოქვეყნებული სტატიების ანალიზი. და ფათაშორის ბოლო კვლევები აჩვენებს, რომ ამერიკული სამეცნიერო საზოგადოება სულ უფრო და უფრო ორიენტირებული ხდება რაოდენობრივი მიდგომების გამოყენებაზე საერთაშორისო ურთიერთობებში. ბუნებრივია, ასე ვთქვათ, თალსახად იმის თქვა, რომ ასე ვთქვათ, ევროპული ნაწილი არის ბოლომდე თვისებრივი მიდგომებზე ორიენტირებული, სწორი არ იქნება, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, მაგალითად ევროპაში, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს რაოდენობრივი კვლევის მეთოდებს. თუმცა თუ ასე ვთქვათ, შედარება მას გავაკეთებთ, ამერიკული სამეცნიერო საზოგადოება რეალურად არის უფრო ორიენტირებული რაოდენობრივი, ასე ვთქვათ, სტატისტიკური მეთოდების გამოყენებაზე, ვიდრე ევროპული სამეცნიერო საზოგადოება. საინტერესო არის, რომ ასე ვთქვათ, დაყოფა იმ რაოდენობრივი მიდგომის მომხრეებსა და თვისობრივი მიდგომის მომხრეებს შორის, ესეთი ტიპის დაყოფები არსებობს არა მხოლოდ სამეცნიერო საზოგადოებებს შორის, არამედ შესაძლოა არსებობდეს ცალკეული უნივერსიტეტის შიგნითაც კი. აი ესეთი ერთ-ერთი ასე ვთქვათ კონკრეტული მაგალითი ჩემი პირადი გამოცდილებიდან, აი მაგალითად არიზონა სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთ-ერთი ამერიკული უნივერსიტეტი არის, სადაც პოლიტიკური მეცნიერების ფაკულტეტზე და Global Politics and Political Science and Global Politics ესე ერქვა ფაკულტეტს, კი ამ ფაკულტეტზე ასე ვთქვათ აშკარად ჩანს, თუ როგორ არის, ასე ვთქვათ, დაყოფა, როგორ არიან პროფესორები, პროფესორებს როგორ არის პროფესორთა ერთი ნაწილი უფრო ასე ვთქვათ მიმდევარი ამ რაოდენობრივი მიდგომების და მეორე ნაწილი ორიენტირებული უფრო თვისებრივი მიდგომებს, და საკმაოდ ასეთ საინტერესო სიტუაციებიც კი იქნება, როდესაც აი განსხვავებული მეთოდოლოგიური მიდგომების მომხრეები ერთმანეთს აკრიტიკებენ და უწუნებენ ასე ვთქვათ კვლევის მეთოდებს. რაოდენობრივი მიდგომების მომხრეები ამბობენ, რომ ასე ვთქვათ რაოდენობრივი მიდგომები არის ბევრად უფრო მეცნიერული, ვიდრე თვისებრივი, ხოლო თვისებრივი მიდგომების მომხრეები ამბობენ, რომ სინამდვილეში ეს პირიქით არის, და გარდა ამისა რაოდენობრივი მიდგომები არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ასე ვთქვათ პოლიტიკური, საერთაშორისო პოლიტიკის სიღრმეებსა და დეტალებში მოხდეს ასე ვთქვათ შეღწევა. თუმცა ბოლო პერიოდში თითქმის ყველა მეცნიერი, მიუხედავად აი ამ დებატებისა, აღიარებს, რომ ყველაზე კარგი შედეგების მიღება საერთაშორისო ურთიერთობების კვლევისას შესაძლებელია, როდესაც ადგილი აქვს ამ ორივე მიდგომის სინთეზს, ანუ ხდება ორივე ასე ვთქვათ მიდგომის გამოყენება. და საერთაშორის ბოლო პერიოდში საკმაოდ მრავლად არის ისეთი ტიპის სტატიები, სადაც ორივე მიდგომას იყენებს ავტორი, ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ვთქვათ ავტორი ახტენს რაოდენობრივი კვლევის შედეგად მიღებული მონაცემების თუ შედეგების ანალიზს, თუმცა უფრო მეტი დამაჯერებლობისთვის და დამოუკიდებელ და დამოკიდებულ ცვლადებს შორის არსებული კაუზალობის უკეთ საჩვენებლად ისინი უკვე იყენებენ ვთქვათ თვისებრივი მიდგომები და მიდგომების ვთქვათ ისეთ მეთოდს, როგორიც არის რომელიმე კონკრეტული кейსის, ანუ შემთხვევის ანალიზი, იმისთვის რომ უფრო დამაჯერებელი იყოს ის კორელაცია, თუნდაც რასაც ის აჩვენებს რაოდენობრივი კვლევის შედეგების დროს. ეხლა მე რაზეც მინდა გესაუბროთ, ეს არის ესეთ პრაქტიკული რჩევების ერთობლიობა კვლევის დიზაინის შესახებ, ანუ რა არის კვლევის დიზაინი და როგორ შეიძლება ესე ვთქვათ რა საკითხებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც გადავწყვეტ ვიკვლიოთ საერთაშორისო ურთიერთობები, ან ვიმუშაოთ რომელიმე კონკრეტულ საკითხზე, თუნდაც სამაგისტრო ნაშრომის მომზადების დროს. რა არის ძირითადი კომპონენტები ანუ კვლევის დიზაინის?
კვლევის დიზაინის ძირითადი კომპონენტები არის საკვლევი კითხვა ან კითხვები. საკვლევი კითხვა შეიძლება იყოს ერთი ან შეიძლება იყოს რამდენიმე. ეს უშუალოდ დამოკიდებულია საკვლევი პრობლემატიკის ხასიათზე, ანუ არსებითად, ეს ვთქვათ, საკვლევი კითხვის რაოდენობას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა ბუნებრივია, ასე ვთქვათ, საკვლევი კითხვების რაოდენობა კალკულაციად მაინც ლიმიტირებული უნდა იყოს, არ შეიძლება რომ ვთქვათ, ერთ საკვლევ ერთ პრობლემატიკაზე მუშაობისას ადამიანმა დასვას 20 ან 30 საკვლევი კითხვა. ანუ აქ მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობა განსაზღვრული არ არის, მას აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა. ამიტომ საკვლევი კითხვა უნდა იყოს ორიენტირებული ძალიან კარგად წარმოაჩენდეს იმ პრობლემატიკას, რომელი პრობლემატიკის შესწავლასაც ავტორი თუ მკვლევარი ცდილობს. საკვლევი კითხვა არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი კვლევის დიზაინის, რადგან საკვლევი კითხვით იწყება რეალურად კვლევა, იმიტომ საკვლევი კითხვა არის საწყისი ნებისმიერი კვლევის, რადგან სწორედ ის ასე ვთქვათ, ქმნის ამ დიდ კითხვის ნიშანს, რაზე პასუხის გაცემაც არის შემდეგ მთელი რაზე პასუხის გაცემასაც ეძღვნება უკვე მთელი ასე ვთქვათ პროცესი. ანუ თუ კითხვა საკვლევი კითხვა არ არის სწორად ჩამოყალიბებული, ბუნებრივია დიდი ალბათობით ბუნებრივია ასე ვთქვათ შედეგამდე მისვლა იქნება გართულებული და ზოგადად ასე ვთქვათ კვლევის პროცესი არ იქნება სწორად წარმართული. ამიტომ საკვლევი კითხვას კითხვის ზუსტად და სწორად და გამართულად ფორმულირებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ჰიპოთეზა, ჰიპოთეზები, ეს არის ისევე როგორც საკვლევი კითხვა შეიძლება იყოს ერთი ან რამდენიმე, ასევე შესაძლებელი არის არსებობის ერთი ან რამდენიმე ჰიპოთეზა. ჰიპოთეზა ეს არის წინასწარი ვარაუდი საკვლევ კითხვასთან მიმართებაში, რომელიც მკვლევარს აქვს. ანუ როდესაც მკვლევარი სვამს საკვლევ კითხვას, მას შესაძლოა ჰქონდეს წინასწარი ვარაუდები და აქვს წინასწარი ვარაუდები ამ საკვლევი კითხვის პასუხთან დაკავშირებით. ანუ ჰიპოთეზა არის ერთგვარი თეორიული დაშვება იმის შესახებ, თუ რა ტიპის ურთიერთმიმართება არსებობს ჰიპოთეზის შიგნით არსებულ ცვლადებს შორის. ჰიპოთეზის შიგნით შეიძლება არსებობდეს სულ მცირე ორი ცვლადი, შეიძლება იყოს დამოუკიდებელი ცვლადი, რომელიც გავლენას ახდენს დამოუკიდებელ ცვლადზე. თუმცა ჰიპოთეზა შეიძლება იყოს უფრო მრავალცვლადიანიც და თქვათ გულისმოდეს გარკვეული შუალედური ცვლადების არსებობასაც, რომელიც გავლენას ახდენს როგორც დამოუკიდებელი ცვლადის, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორ ზემოქმედებს დამოუკიდებელი ცვლადი დამოუკიდებელ ცვლადზე. ანუ საკვლევი კითხვის შემდეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ნებისმიერი კვლევითი დიზაინის არის ჰიპოთეზა ან ჰიპოთეზები. ემპირიული მონაცემების იდენტიფიცირება არის მნიშვნელოვანი ნაწილი ნებისმიერი კვლევის, იმიტომ რომ სწორედ ემპირიულ თუ ჩვენ რაღაც პოზიტივისტური ლოგიკით და ბუნებრივია კვლევის დიზაინის ეს ფორმა, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, საფუძველში გულისხმობს, რომ ის ეფუძნება პოზიტივისტურ ეპისტემოლოგიას და პოზიტივისტური ეპისტემოლოგიის პირობებში ერთ-ერთი უმთავრესი დამახასიათებელი ნიშანი ვთქვათ პოზიტივისტური მეცნიერების არის ის, რომ არის ემპირიული გადამოწმების შესაძლებლობა ჰიპოთეზის და ზოგადად თეორიის, ანუ ემპირიულ მოცემულობებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. შესაბამისად ემპირიული მონაცემების იდენტიფიცირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ნებისმიერი კვლევითი დიზაინის ფარგლებში. შემდეგი ეტაპი ეს იქნება ჰიპოთეზების გადამოწმება, ანუ ეს არის ის პროცესი, როდესაც უკვე ჩვენ ვახტენთ ერთგვარი თავსებადობას, ანუ ვამოწმებთ რამდენი თავსებადი არის ის ჰიპოთეზა, რომელიც ჩვენ კვლევის საკვლევი კითხვის ფორმულირების შემდეგ გამოვთქვით იმ ემპირიულ რეალობასთან, რომელიც არის ჩვენთვის ერთგვარი data, ესე ვთქვათ, ანუ ძირითადი მონაცემები. მომდენო ნაბიჯი იქნება ალტერნატიული ჰიპოთეზის გადამოწმება, როდესაც გარდა იმისა, რომ ვახტენთ იმ ჩვენის ძირითადი საკვლევი ჰიპოთეზის გადამოწმებას, ასევე ვცდილობთ გადავამოწმოთ ალტერნატიული ჰიპოთეზები, ამაზე უფრო დეტალურად შემდეგ მე გესაუბრები. და ბოლო ნაწილი ნებისმიერი კვლევის დიზაინის არის უკვე შედეგების აღწერა. შედეგები შეიძლება იყოს პოზიტიური იმ კუთხით რომ ჰიპოთეზა, რომელიც ჩვენ გამოვთქვით, ეს ვთქვათ, დადასტურდა ჩვენი ემპირიული მონაცემების გადამოწმების გზით, თუმცა შეიძლება იყოს ნეგატიურიც და კვლევის შედეგება აჩვენოს, რომ სინამდვილეში ჰიპოთეზა არ დადასტურდა. ეს არ არის ტრაგედია, მოდით ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი განსაკუთრებით, ვთქვათ, მე მქონია ესეთი პრაქტიკა განსაკუთრებით მაგისტრატურის სტუდენტებთან ურთიერთობაში, ძალიან ბევრი თვლის, რომ თუ მისმიერ გამოთქმული ჰიპოთეზა არ დადასტურდა და არ გამართა, ეს არის ტრაგედია. ეს არ არის ტრაგედია, მინდა გითხრათ. სამეცნიერო კვლევის ლოგიკა გულისხმობს სწორედ იმას, რომ ჰიპოთეზა შესაძლოა დადასტურდეს ან შეიძლება არ დადასტურდეს. ლოგიკურია, ვთქვათ, ადამიანს აქვს ხოლმე რაღაც გარკვეული
ემოციური მიკუთვნებულობა მისმიერ ჩამოყალიბებული ჰიპოთეზის მიმართ და შესაძლოა შინაგანად მას კონდეს იმის სურვილი, რომ მისი ჰიპოთეზა აუცილებლად გამართლდეს, თუმცა ჩვენი ეს ვთქვათ, როგორც ობიექტური და თუ ობიექტურობა პოზიტივისტური მეცნიერების უმთავრესი დამახასიათებელი თვისება არის და მეთოდზე ორიენტირება არის ესეთ ტიპის მეცნიერების უმთავრესი დამახასიათებელი თვისება, ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს არა ჩვენი ჰიპოთეზის დადასტურება, არამედ კვლევის ობიექტურად ჩატარება და იმ ობიექტური შედეგების აღწერა, რასაც კვლევის შედეგად ვიღებთ, მიუხედავად იმისა, ჩვენი ჰიპოთეზა გამართლდა თუ არა. და ზოგადი რჩევები, რაც მე მინდა ვუქცეთ, რაც აუცილებლად გამოგადგებათ განსაკუთრებით სამაგისტრო ნაშრომზე მუშაობის დროს. პირველი ესეთი ზოგადი რჩევა იქნება, რომ მეცნიერება გულისხმობს კრიტიკას და პირველ რიგში უნდა იყოს კრიტიკულები არა მხოლოდ სხვის მიმართ, არამედ საკუთარი თავის მიმართ და იმ იდეების თუ იმ ჰიპოთეზების თუ იმ თეორიების მიმართ, რომლებსაც თქვენ შეიმუშავებთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა, ვთქვათ, აკადემიური კვლევების კეთების. მეორე, საკვლევი კითხვა, რასაც თქვენ დასვამთ, უნდა იყოს კვლევადი. აქ იგულისხმება არა მხოლოდ ის, რომ ვთქვათ, კითხვა უნდა იყოს სწორად ფორმულირებული, ანუ მეცნიერულად გამართულად ფორმულირებული და ფორმულირებული, არამედ იგულისხმება ასევე ისიც, რომ უნდა განითვალისწინოთ, რამდენად გაძლევთ ის, ვთქვათ, რეალობა, რა რეალობაშიც თქვენ იმ მომენტში იმყოფებით, იმის შესაძლებლობას, რომ მოახდინოთ ამ საკითხის დეტალურად და სრულფასოვნად შესწავლა. ანუ აქ საუბარი არის მაგალითად რამდენად ხელმისაწვდომი არის თქვენთვის ის მონაცემები, რომელი მონაცემების შესწავლაც, ემპირიული მონაცემები, რომელი მონაცემების შესწავლაც თქვენ ჭირდებათ. აი მაგალითად საერთაშორისო ურთიერთობებში შესაძლოა თუ აი საერთაშორისო ურთიერთობები წრილში შევხედავ, თუმცა ეს რჩევები ალბათ ზოგადი ხასიათის არის და შესაბამისად რელევანტური არის არა მხოლოდ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებისთვის, ან ზოგადად პოლიტიკური მეცნიერების სხვა მიმართულებების სპეციალისტებისთვისაც, მაგრამ აი ავიღოთ თქვა მაგალითად საერთაშორისო ურთიერთობების რომელიმე კონკრეტულ საკითხს. აი მაგალითად თუ ჩვენ გადავწყვეტთ ვიკვლიოთ პრეზიდენტის როლი საერთაშორისო პოლიტიკაში, ან საგარეო პოლიტიკაში რომელიმე კონკრეტული ქვეყნის პრეზიდენტის როლი, რამდენად გვაქვს ჩვენ იმის შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, შევისწავლოთ იმ ტიპის მასალები, რომელიც ამ პრეზიდენტის როლის ადეკვატურად შეფასების შესაძლებლობას მოგცეს. ანუ რამდენად ხელმისაწვდომია თუნდაც ჩვენთვის აი პრეზიდენტთან საგარეო პოლიტიკის საკითხებზე ინტერვიუს ჩატარება. ანუ ესაა ძალიან ისეთი მარტივი მაგალითი, თუმცა მთელი იდეა აი ამ ასე ვთქვათ რჩევის მდგომარეობს იმაში, რომ საკვლევი კითხვის ფორმულირების საცხედველობაში უნდა მიიღოთ არა მხოლოდ მისი სწორად და კარგად ფორმულირება და განსაზღვრა, არამედ ის, თუ რამდენად შესაძლებელია ზოგადად ამ ტიპის კვლევის ჩატარება თქვენს ხელთ არსებული რესურსების გამოყენებით. ერთადერთ შეისწავლოთ აქტუალური საკითხები, ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი, როგორ შეიძლება აქტუალურობა განისაზღვროთ ამ შემთხვევაში. აქტუალურობა შეიძლება ორი კუთხით განსაზღვროთ. ერთი ეს არის აქტუალური საკითხი საერთაშორისო პოლიტიკაში, შეიძლება იყოს საერთაშორისო თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებისთვის აქტუალური საკითხი, მაგალითად აქტუალურობის განსაზღვრა შეიძლება ხელოვნებაში მიიღოთ იმ თუნდაც იმ კონკრეტული ქვეყნის ინტერესები, ან იმ ქვეყნის რეალობა, რომელი ქვეყნიდანაც ახდენთ, ან რომელი ქვეყნის პერსპექტივიდანაც უყურებთ გარკვეულ მოვლენას. აი მაგალითად ქართულ რეალობაში შეიძლება აქტუალურ საკითხად ჩაითვალოს, ვთქვათ, მაგალითად თანამედროვე პერიოდში, განსაკუთრებით აი აგვისტოს, რუსეთ-საქართველოს აგვისტოს 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ძალიან აქტუალური თემატიკად იქცა კიბერუსაფრთხოების თემატიკა და შესაძლოა ვთქვათ თქვენს მიერ კიბერუსაფრთხოების საკითხის ვთქვათ საკვლევ საკითხად შერჩევა გამპირობებული იყოს სწორედ აი ამ აქტუალურობით, რომელიც მას რეალურ ვთქვათ საერთაშორისო პოლიტიკასთან მიმართებაში აქვს. თუმცა აქტუალურობის განსხვავებული მიდგომა შეიძლება არსებობდეს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ხაზს უსვამს არა მის ვთქვათ პრაქტიკულ ღირებულებას კვლევის, არამედ მის თეორიულ ღირებულებასაც, და საკითხი აქტუალური იყოს უკვე თეორიული კუთხით, ანუ ის საკითხი ამდიდრებდეს იმ ლიტერატურას, რომელიც აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში დისციპლინის ფარგლებში არსებობს. ანუ თქვენ შეიძლება მოახდინოთ ისეთი საკითხის შესწავლა, რომელიც მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს უკვე არსებული ლიტერატურის გამდიდრების თვალსაზრისით. ანუ იქნება თეორიული რეალურად, თუმცა იქნება აქტუალური იმ კუთხით, რომ მეცნიერების განვითარებისთვის იქნება მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა შევარციოთ ისეთი საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ, სულ მცირე აქტუალური არის პრაქტიკული კუთხით და ან აქტუალური არის იმით, რომ ის გარკვეული ასე ვთქვათ დანამატი არის უკვე ჩატარებული კვლევების ჭრილში.
არსებული ლიტერატურის დამუშავება ნებისმიერი კვლევის დროს არის უმნიშვნელოვანესი და ლიტერატურის მიმოხილვის ნაწილი არის ნებისმიერი სამაგისტრო ნაშრომის ერთ-ერთი ეს თქვა საყვანძო ნაწილი. რატომ არის ახლა ლიტერატურის მიმოხილვა უმნიშვნელოვანესი? იმიტომ არის რეალურად, რომ ლიტერატურის მიმოხილვისას გარდა იმისა, რომ თქვენ იღებთ თქვა ინფორმაციას იმ საკუთრ პრობლემატიკაზე, ასევე ახლავთ იდენტიფიცირებას თუ რა ტიპის მიდგომები და ტენდენციები არსებობს დისციპლინაში იმ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში, რომლის კვლევასაც თქვენ აპირებთ. ანუ აქ საუბარია სწორედ იმაზე, რომ ლიტერატურის მიმოხილვის გზით თქვენ პირველ რიგში ხედავთ თუ რამდენად ორიგინალური არის ის მიდგომა, რომელსაც თქვენ ავითარებთ თქვენი კვლევის პროცესში. ანუ ლიტერატურის მიმოხილვა გეხმარებათ გაეცნოთ უკვე სხვა ავტორების მიერ ჩატარებულ კვლევებს აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში და ის ასევე გაძლევთ იმის შესაძლებლობას, ნახოთ თუ რამდენად არის ვთქვათ საკვლევი პრობლემატიკის ის ასპექტი შესწავლილი ლიტერატურის კუთხით მეცნიერებაში, იმ საკვლევი პრობლემატიკა რამდენად არის შესწავლილი იმ კუთხით, რა კუთხითაც თქვენ მის შესწავლას აპირებთ. ანუ გარდა იმისა, რომ ლიტერატურის დამუშავებისას თქვენ იღებთ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც ნებისმიერ შემთხვევაში არის ემპირიული მონაცემები უკვე თქვენს ნაშრომზე მუშაობის პროცესში, ასევე ლიტერატურის დამუშავების გზით ახდენთ იდენტიფიცირებას იმ ძირითადი პროცესების თუ ტენდენციების, რაც არსებობს დისციპლინაში საკვლევ პრობლემატიკასთან მიმართებაში. ხშირად ლიტერატურის დამუშავება და რომელიმე კონკრეტულ სფეროსთან მიმართებაში ლიტერატურის დამუშავება და ლიტერატურის გაცნობა, დეტალური გაცნობა არის ხოლმე თქვა წინაპირობა იმისთვის, რომ გაჩნდეს საკვლევი კითხვები და გაჩნდეს საკვლევ კითხვებთან მიმართებაში ჰიპოთეზები. ჰიპოთეზა უნდა იყოს ფალსიფიცირებადი, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ნებისმიერი ჰიპოთეზა უნდა იყოს ფალსიფიცირებადი ფორმით გამოთქმული. ეს ნიშნავს, რომ ფალსიფიცირებადობა არის პოზიტივისტური მეცნიერების, სოციალური მეცნიერების ერთ-ერთი უმთავრესი მახასიათებელი თავისებურება. თუ თეორია არის არაფალსიფიცირებადი ფორმით გამოთქმული, ანუ თუ თეორიულადაც კი შეუძლებელი არსებობდეს ისეთი ემპირიული რეალობა, რომელიც გვეტყვის, რომ ჩვენი თეორია არის სტარი, მაშინ ესეთი ტიპის თეორია ვერ ჩაითვლება მეცნიერულ თეორიად, რადგან მისი ფალსიფიცირება, ანუ მისი გადამოწმება ემპირიულად და ჩვენება იმის, რომ ის შეიძლება იყოს სტარი, არის შეუძლებელი. ამიტომ თქვენ უნდა ჩამოაყალიბოთ ისეთი ტიპის თეორიები, ისეთი ტიპის ჰიპოთეზები, რომლის ფალსიფიცირება ემპირიულად გადამოწმების გზით არის შესაძლებელი. თუ ჩვენი თეორია იქნება იმდენად ზოგადი ან ისეთ საკითხებზე, რომლის ემპირიულად გადამოწმება და რომლის ფალსიფიცირება თეორიულად იქნება შეუძლებელი, მაშინ ესეთი ტიპის თეორია და ესეთი ტიპის ჰიპოთეზა ზოგადად იქნება აბსოლუტურად არარელევანტური და არავალიდური, თქვა ესეთი ტიპის ჰიპოთეზაზე გარკვეული, შემდეგ ამ ჰიპოთეზაზე გარკვეული ტიპის კვლევების დაფუძნება. გააბათილეთ ალტერნატიული ჰიპოთეზები, ეს არის აუცილებელი წინაპირობა ნებისმიერ კვლევაში. იმდენად რამდენადაც სოციალური და საერთაშორისო ურთიერთობები და ზოგადად როგორც რეალობა არის საკმაოდ კომპლექსური სფერო და ჩვენ ვწავლობთ ჩვენი ჰიპოთეზებით, ისე ვთქვათ, აი ამ სფეროში არსებულ პროცესებს, ამ პროცესებს შორის რაღაც ურთიერთკავშირს და ვაყალიბებთ ჰიპოთეზებს ამ პროცესებთან დაკავშირებით, ნებისმიერი კვლევის აუცილებელი კომპონენტი უნდა იყოს ალტერნატიული ჰიპოთეზების, ანუ ალტერნატიული საკვლევი პრობლემატიკის, საკვლევი კითხვის ალტერნატიული პასუხების გაბათილება ან გადამოწმებაც. ანუ ალტერნატიული ჰიპოთეზების, ალტერნატიული explanations, შეიძლება ესე ვთქვათ, ალტერნატიული ახსნის გადამოწმებას. მაგალითად, მე ესე ვთქვათ, რადგან თუ თქვენ მხოლოდ მაძლევთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თქვენი ჰიპოთეზა დადასტურდა და ვთქვათ, არაკეთებთ ალტერნატიული ჰიპოთეზების გადამოწმებას, ანუ ერთგვარი კონტრარგუმენტების გადამოწმებას, ესე ვთქვათ, აღნიშნულ პრობლემატიკასთან მიმართებაში, მაშინ მე როგორც გარე დამკვირვებელს იმ თქვენი პროდუქციისა, რასაც თქვენ ქმნით, მაქვს საფუძვლიანი, ესე ვთქვათ, მიზეზი იმისა, რომ საკმაოდ კრიტიკულად შევხედო ვალიდურობას თქვენი შედეგების. ასე რომ მაგალითად, ესეთი კონკრეტული მაგალითი შეიძლება ავიღოთ. ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, სერიოზული დებატები, რასაც დისციპლინის ფარგლებში მიმდინარეობს, და ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, სერიოზული კრიტიკა, რასაც დისციპლინის ფარგლებში არსებობს, არის კრიტიკა მიმართული დემოკრატიული მშვიდობის თეორიის მისამართი. და ამ კრიტიკის ძირითადი არსენი მდგომარეობს შემდეგში, რომ დემოკრატიული მშვიდობის თეორია სინამდვილეში არის ეს დემოკრატიული მშვიდობის
დაკვირვება მოდის ხო თეორია ჩამოვაშორეთ ხო ამ მოცემულობას დაკვირვება დემოკრატიული მშვიდობის შესახებ არის უფრო სტატისტიკური კორელაცია ვიდრე თეორია იმიტომ რომ სინამდვილეში მთელი კრიტიკა ამ არგუმენტის დემოკრატიული მშვიდობის არგუმენტის მიმართულია სწორედ იმ დაშვებაზე რომ მართალია ასე სტატისტიკურად ეს დაშვება ეს არგუმენტი ემპირიულად საკმაოდ ძლავრი არის იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ასე кейსი არის როდესაც დემოკრატიული სახელმწიფოების შორის ომი არ ყოფილა თუმცა კითხვაზე პასუხი რატომ არ ყოფილა დემოკრატიული სახელმწიფოების შორის ომი ეს არის იმის გამო რომ ეს სახელმწიფოები არიან დემოკრატიულები თუ სხვა ფაქტორები არის ვთქვათ უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ძირითადი თემატიკა რაზეც დღეს მიდის ხოლმე და ვა აი ამ კვლევითი პროგრამის პარალელში აი აქ არის სწორედ ვთქვათ ალტერნატიული ახსნის ალტერნატიული ჰიპოთეზების მომენტი მას შორის დემოკრატიული მშვიდობის თეორიის კვლევითი პროგრამის მიმდევრები ამბობენ რომ დემოკრატიულ სახელმწიფოებს შორის ომების არარსებობა აიხსნება სწორედ დემოკრატიულ სახელმწიფოების თავისებურებებით ერთი მხრივ როგორც სტრუქტურული თავისებურებებით და მეორე მხრივ გარკვეული კულტურული ნორმების არსებობით მაგალითად რეალისტები ამბობენ რომ სინამდვილეში არსებობს ალტერნატიული ჰიპოთეზები რომელიც შესაძლოა უკეთხსნიდეს დემოკრატიული მშვიდობის ფენომენის არსებობას რომელიც არანაირი საერთო შეიძლება არ ქონდეს სახელმწიფო პოლიტიკური სისტემის ხასიათთან და უფრო მეტად დაკავშირებული იყოს ძალთა განაწილებაზე ან საერთაშორისო პოლიტიკაში გარკვეულ რეალიებზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გვაქვს დემოკრატიული მშვიდობის თეორიის ახსნის საკვანძო ჰიპოთეზა, რომელიც ამბობს, რომ ეს არის მშვიდობა, რომელიც აიხსნება დემოკრატიული სახელმწიფოების თავისებურებებით და გვაქვს ასევე ალტერნატიული ჰიპოთეზები, რომელიც გვთავაზობენ ალტერნატიულ ახსნას იგივე ფენომენს. ასე რომ, მანამ სანამ თქვენს ნაშრომში, თუ თქვენს კვლევაში არ გააბათილებთ კვლევასთან კვლევის პრობლემატიკასთან მიმართებაში არსებულ ალტერნატიულ ჰიპოთეზებს საფუძვლიანი ეჭვი არსებობს იმასთან დაკავშირებით თუ რამდენად ვალიდური და რელევანტური არის ის ჰიპოთეზა რომელიც თქვენ დაადასტურეთ თქვენს ნაშრომში და ბოლოს დეტალურად აღწერთ კვლევის პროცესში გამოყენებული მეთოდები ეს არის აუცილებელი კომპონენტი ნებისმიერი კვლევითი დიზაინის კვლევის რადგან ვთქვათ მეთოდოლოგიური ორიენტაცია ნებისმიერი კვლევის სწორედ იმას გულისხმობს რომ კვლევის დროს გამოყენებული მეთოდები უნდა იყოს აბსოლუტურად ღია და გამჭვირვალე რადგან მხოლოდ მეთოდოლოგიური ტრანსპარენტულობის პირობებში არის შესაძლებელი გადამოწმება თუ რამდენად ვთქვათ ზუსტად და რამდენად სწორად არის კვლევა ჩატარებული. ანუ ლოგიკა დაახლოებით არის დაახლოებით ესეთი, რომ იგივე მიდგომებით და იგივე მეთოდებით, ვთქვათ, თქვენს მიერ ჩატარებული კვლევის იგივე მიდგომებით და იგივე მეთოდების გამოყენებით ხელმეორედ ჩატარების შემთხვევაში შესაძლებელი უნდა იყოს იგივე დასკვნებამდე, მისვლა რა დასკვნებამდეც თქვენ მიხვედით, როდესაც პირველად ჩაატარეთ ეს კვლევა. ანუ კვლევის პროცესში გამოყენდა ფათაშორის აი ეს კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნებისმიერი საერთაშორისო რეფერირებადი ჟურნალი ძალიან დიდ როლს ანიჭებს აი მეთოდოლოგიური ნაწილის არსებობა სტატიაში და ხშირად ნახავ სტატიებს სადაც საკმაოდ დიდი ნაწილი ეცმობა უშუალოდ მეთოდებზე საუბარს ან მეთოდოლოგიურ მიდგომებზე საუბარს იმ მეთოდებზე საუბარს რომელი მეთოდებიც ავტორმა ან ავტორებმა გამოიყენეს კვლევის პროცესში და სხვათა შორის ეს მეთოდოლოგიური ნაწილი სტატიაში შეიძლება იყოს ამ სტატიის უშუალო ვთქვათ შესავალშივე ან შეიძლება იყოს დანართის საკითხი თუ ეს მეთოდოლოგიური ნაწილი არის საკმაოდ ვრცელი შესაძლოა ის იყოს სადაც გაგულზე დანართის სახითაც კი კონდეს სტატიას. მოკლედ რომ ვთქვათ ეს ვთქვათ მეთოდოლოგიური მიმოხილვის გაკეთება და დეტალურად საუბარი იმ მიდგომებსა და მეთოდებზე თუ როგორ შეისწავლეთ ეს ფენომენი არის უნიშნულოვანესი, როდესაც ვცდილობთ მეცნიერულად შევისწავლოთ საერთაშორისო ურთიერთობები. შესაბამისად ის იყო ეს ვთქვათ ძირითადი ესე ვთქვათ მიმოხილვა აი ამ საკითხის გარშემო. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ეს არის ის ძირითადი საკითხები, ეს ძირითადი ეს ზოგადად რჩევები, ჩვენ ბუნებრივი ამ საკითხებზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. მე ვთქვათ გადავწყვიტე რომ სწორედ იმის გამო რომ მეთოდოლოგიური მომენტები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ სფეროში და მით უმეტეს როდესაც თეორიულ საკითხებზე გვექნება საუბარი და გვექნება საუბარი გარკვეული თეორიების გადამოწმების ცდელობაზე, სწორედ ეს ზოგადი მეთოდოლოგიური ხასიათის რჩევები იმით ვიტყოდო რომ იქნება თქვენთვის საინტერესო და რელევანტური. რაც შეეხება ბოლო ნაწილს, ესაა ჩვენი ლიტერატურა, რაც თქვენს სავალდებულო ლიტერატურა, აქ არის ვანევერას ცნობილი წიგნიდან რამდენიმე თავი, სადაც საუბარი არის ის საკვანძო საკითხებზე, როგორც არის რა არის თეორია, რა არის ჰიპოთეზა, რას ნიშნავს ცვლადები და ასე შემდეგ.
ძალიან საინტერესო წიგნი არის ასევე მეორე რეინოლდსის ჯონსონის და მაიკოფის წიგნი, სადაც ესეთ ზოგადი ხასიათის შესავალი არის პოლიტიკური მეცნიერების კვლევის მეთოდებში. გარი კინგის ეგრეთ წოდებული KKV ცნობილი პოზიტივისტური პუბლიკაცია სოციალური მეცნიერებების შესახებ, სადაც ეს ადამიანები ძალიან ლაკონურად საუბრობენ კვლევის დიზაინის აუცილებელ კომპონენტებზე და ისეთ საკითხებზე, როგორც არის თქვა ჰიპოთეზების გადამოწმება, როგორც არის თუნდაც იგივე საჯაროობა კვლევის მეთოდების, რატომ არის თქვა მეთოდოლოგიური მომენტების გასაჯაროება ნებისმიერ კვლევაში მნიშვნელოვანი კომბოი. ასევე დამატებითი ლიტერატურის სახით გვექნება სტივენ ვოლტის ცნობილი სტატია, რომელიც 98 წელს გამოქვეყნდა საგარეო Foreign Affairs, Foreign Policy უკაცრავად ამ ჟურნალში, სადაც ის მიმოიხილავს იმ ძირითა თეორიულ სკოლებს, რაც საერთაშორისო ურთიერთობებში არსებობს, და ძალიან საინტერესო დებატები დევიდ ლეიკსა და ჰენრი ნაუს შორის, სადაც და ეს ადამიანები ამ International Studies Quarterly ამ ჟურნალის გვერდებზე ერთ-ერთი ბოლო ნომერი არის ამ ჟურნალის, ისინი საუბრობენ რამდენად კარგი არის ზოგადად იზმების, ანუ ეგრეთ წოდებული პარადიგმების არსებობა საერთაშორისო ურთიერთობებში და რამდენად ის ხელს უწყობს, ამ ხელს უშლის საერთაშორისო ურთიერთობების აკადემიურად შესწავლას. და ბოლოს ეს არის ჯოზეფ ნაის ცნობილი წიგნიდან ერთ-ერთი თავი, სადაც ის ასევე საუბრობს, ცდილობს ერთ თქოს შემოგთავაზოს საერთაშორისო კონფლიქტის გაგების თუ ახსნის განსხვავებული მეთოდოლოგიური მიდგომები. ეს იყო მოკლედ ჩვენი მეორე ლექცია. მე ამით დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით სემინარზე, სადაც გვექნება შესაძლებლობა უფრო დეტალურად განვიხილოთ ესე მეთოდოლოგიური და თეორიული საკითხები საერთაშორისო ურთიერთობების. დიდი მადლობა.